2022 წლის 21 ივნის Gazel Finance-ის პორტფელის კომპანიამ და საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციის ბენეფიციარმა Fruit Logistics-მა ტექნიკური დახმარების ახალი პროგრამის ხელმოწერის ცერემონიას უმასპინძლა. Ბიზნესი, რომლის მფლობელობაშიც ქალია, ცივი შენახვის წამყვანი კომპანია Fruit Logistics-ია. Ის საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციის USAID-სა და Gazel-ის პარტნიორი, სწრაფად მზარდი და მნიშვნელოვანი მოთამაშეა სექტორში. Შესაბამისად, ასოციაციისა და USAID-ის მხარდაჭერა Gazel-სა და ახალი ტექნიკური დახმარების პროგრამისთვის, რომელიც უკვე გამოცხადდა, წარმოაჩენს კერძო სექტორის მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების გრძელვადიან მხარდაჭერას საქართველოში. Როგორც ჩაიარა გუშინდელმა ხელმოწერის ღონისძიებას, დეტალებს მარია მადამია მოგვიყვება. Omis შედეგად დევნილი უკრაინული კომპანიების მხარდასაჭერად ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციამ და Gazel Finance-მა ახალი პროგრამა დაიწყო, რომელიც მიზნად ისახავს ეკონომიკურ აღდგენას და რომელიც ტექნიკურ დახმარებას გაუწევს უკრაინულ მცირე და საშუალო საწარმოებს, რომელთა საქმიანობაზეც ომმა უარყოფითად იმოქმედა. Ახალი პროგრამა ეფუძნება DFC-ს უკვე არსებულ ინვესტიციას Gazel-ში და ეს ყველაფერი დაეხმარება უკრაინულ კომპანიებს ბიზნესის უწყვეტობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფაში და მათი პროდუქტებისა და სერვისებისთვის ოპერაციული კავშირისა და ახალი ბაზრების გაფართოვებაში სამხრეთ კავკასიის რეგიონში, მათ შორის საქართველოში. DFC-ის ტექნიკური დახმარების პროგრამა Gazel Finance-თან ერთად უზრუნველყოფს პირდაპირ ეკონომიკურ მხარდაჭერას საქართველოში დევნილი უკრაინელებისთვის კერძო სექტორში ინვესტიციების მეშვეობით. განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რომლებიც ბარიერებს აწყდებიან ფინანსებზე ცდომის კუთხით. ეს პროგრამა დაეხმარება უკრაინულ კომპანიებს გაუმკლავდნენ ამ რთულ პერიოდს. დროთა განმავლობაში აღნიშნული პროგრამა უზრუნველყოფს სამუშაო ადგილებს და შექმნის ახალი ბაზრი შესაძლებლობებს მათი ბიზნესის ზრდისთვის. მოსალოდნელი შედეგია არამხოლოდ უსაფრთხო თავშესაფრის უზრუნველყოფა ამ კომპანიების მუშაკებისთვის, რომლებიც ომის შედეგად უკვე იძულებით გადაადგილებულები არიან, არამედ ამ კომპანიებისთვის ბიზნესის გაგრძელების, სწრაფი ადაპტაციისა და ახალ ბაზრებზე გასვლის შესაძლებლობაც, შემოსავლების ზრდისთვის, რაზედაც ომმა მძიმე გავლენა იქონია. Მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო, 50.000-ზე მეტი უკრაინელი ჩამოვიდა საქართველოში, რომელთაგან ბევრი მაღალ კვალიფიციური პროფესიონალია და დისტანციურად მუშაობს წამყვან უკრაინულ კომპანიებში, განსაკუთრებით ტექნოლოგიურ სექტორში. Საქართველო იკავებს მე-7 ადგილს მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების სიმარტივის რეიტინგში და მას უაღრესად ხელსაყრელი საგადასახადო რეჟიმი აქვს. ეს ყველაფერი კი ინფორმაციული ტექნოლოგიების კლასტერთან ერთად, რომელიც სამხრეთ კავკასიის რეგიონში, მათ შორის თბილისში გაჩნდა, უკრაინელი მეწარმეებისთვის აქ ბუნებრივ ბაზარს ქმნის. Gazel Finance გაუმართლა, რომ DFC ჩვენი ფონდის ინვესტორია, რადგანაც DFC ერთ-ერთია იმ მცირერიცხოვანი ინსტიტუციური ინვესტორებს შორის, რომლებიც აქტიურად უჭერენ მხარს კერძო სექტორის ინვესტიციებს ევრაზიის რეგიონში. DFC-მ და სხვა ჩვენმა ინვესტორებმა, FMO-მ და DGGF-მა, შეძლეს სწრაფი რეაგირება ამ ეკონომიკურ კრიზისზე, რომელიც რეგიონში უკრაინის ომის შედეგად გაჩნდა. ისინი მიიჩნევენ, რომ უკრაინაში ეკონომიკური აღდგენა ახლა იწყება და რომ მეზობელი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები ითამაშებენ კრიტიკულ მაკავშირებელ როლს უკრაინის მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად, რათა მათ გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. DFC-სა და Gazel Finance შორის პარტნიორობა სარგებლობს USAID Georgia-ს გრძელვადიანი მხარდაჭერით, რომელიც ასევე საგრანტო მხარდაჭერას უწევს Gazel Finance-ის პორტფელის კომპანიებს საქართველოში, რათა დაეხმაროს მათ COVID-19 პანდემიის შემდგომი აღდგენის პროცესშიც. პროგრამა, რომელსაც ხელი მოეწერა დღეს, მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ომის შედეგად დევნილი უკრაინული კომპანიებისათვის. ეს არის ეკონომიკური აღდგენის პროგრამა, რომელიც ტექნიკურ დახმარებას გაუწევს უკრაინულ მცირე და საშუალო საწარმოებს, რომელთა საქმიანობაზეც ომმა უარყოფითად იმოქმედა. Ახალი პროგრამა ეფუძნება საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციის უკვე არსებულ ინვესტიციას Gazel-ში, რომელიც უზრუნველყოფს კაპიტალს მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის საკვანძო სექტორებში სამხრეთ კავკასიაში, მათ შორის საქართველოში განვითარებისთვის და ზრდის მიმართულებით. 2022 წლის 21 ივნისს კი Gazel Finance-ის პორტფელის კომპანიამ და DFC-ის ბენეფიციარმა Fruit Logistics-მა ტექნიკური დახმარების ახალი პროგრამის ხელმოწერის ცერემონიალს უმასპინძლეს. ცივი შენახვის წამყვანი კომპანია Fruit Logistics ერთ-ერთი ლიდერი და მნიშვნელოვანი მოთამაშეა ინდუსტრიაში, რომელიც მუდმივად იზრდება, ვითარდება და ფართოვდება. ამის დასტური ახალი ტექნიკური დახმარების პროგრამაა, რომელიც უკვე გამოცხადდა და რომელიც კერძო სექტორის მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების გრძელვადიან მხარდაჭერას წარმოაჩენს საქართველოში. ჩვენი კომპანია უკვე 3 წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე და ჩვენ ვართ
მიწოდების ჯაჭვის, ლოგისტიკის და დისტრიბუციის კომპანია, რომლებიც ფერმერებიდან აკეთებს კოორდინაციას ფინბოსტანის, შემდეგ მას ახარისხებს და ქსელურ მარკეტებს აწვდის. ასევე ძალიან საპატივცემულოა ჩემთვის დღეს ესეთი სტუმრების დახვედრა, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ესეთი ფინანსური ჯგუფების შემოსვლა, საერთოდ და დაფინანსებების გაცემა მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის, რომ ეს სფერო განვითარდეს. Პირველ ეტაპზე კომპანია დაფინანსდა 500 000 დოლარით, რის შედეგადაც აშენდა სამაციბრე მეურნეობა და ამ დროისთვის მიმდინარეობს მუშაობა უკვე 2 000 000 დოლარის ფარგლებში და წარმოების გაფართოვება იგეგმება მთელი საქართველოს მასშტაბით. გარდა ამისა, კომპანიაში 50 ადამიანია დასაქმებული და ეს რაოდენობაც ეტაპობრივად და აუცილებლად გაიზრდება. Madlova Mariam, să interesos sujetis atvis, Iva Chkhonia shemoguertsda sakmiani dilis eterši, romelits Nino Kapanadzes Fruit Logistics dampudznebels maspinzlobs dilamshvidobisa, madlova gadatsemashi stomrobis atvis. Madlova, ratkmaunda motsrobistvis da madlova Mariškas eset zaintereso sujetistvis. Zogadat zalyan kargi aris, ro eset safinanso institutebi zainteresebulebi arian, chemodian sakartveloshi da rodesats mat khvdebat ნინოს ნაირი წარმატებული ადამიანები, რომლებიც ორიენტირებული არიან საქმის კეთებაზე და ქართული საქმის კეთებაზე და მით უმეტეს სოფლის მეურნეობის მიმართულებით, სადაც საკმაოდ ვიტყოდი, რომ სერიოზული ჩავარდნა გვაქვს მით უმეტეს მიწოდების ჯარში. როდესაც კი გლეხებს მოყავთ ეს პროდუქტი, ერთადერთი სარეალიზაციო წერტილი ყოველთვის ისტორიულად იყო ბაზარი, იმიტომ რომ დღესაც მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნინო საკმაოდ კარგადაა განვითარებული, საკმაოდ ისეთ დიდ ფართობს მოიცავს, ლოგისტიკაც აწყობილი აქვს, ნუ დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ, სადღაც ალბათ 10% აკმაყოფილებს, რაც საჭირო. ანუ ესე იგი კიდე 10 ფრუტ ლოგისტიკი რო ყავდეს საქართველოში, კარგი იქნება, იმიტომ რომ სრულიად თქვა იგივე, იმიტომ ესე იგი modern trade იმდენად სწრაფად ვითარდება. იმდენად სწრაფად განვითარება modern trade-ის ნიშნავს, რომ ხელმისაწვდომობა უნდა იყოს ხარისხიან პროდუქტზე და არა თქვა რაღაც წავედით, ჩავალაგეთ. ანუ ზუსტად ნინოს კომპანია ემსახურება იმას, რომ ქართველი ფერმერებისგან ძირითადად მინდა ხაზი გაუსვა და ორიენტირებულია და უშუალოდ დადის, ალბათო ნინო ქართველ ფერმერებთან, მე ვარ პირადად ამის მოსწრე, როგორც ფერმერი ახალ სიტუაციაში. Да ушёлот გარკვეულწილად კონსულტაციასაც უწევს აკვალიანებს, რა დროს ჯობია მოიყვანონ, რა დროს მიაწოდონ და ძალიან მაგარი ქართული საქმე კეთდება და რა თქმა უნდა USA-ს ძალიან დიდი მადლობა გაზელს, იმიტომ რომ როარა მათი მხარდაჭერა, რა თქმა უნდა ეს პროექტი ვერ დაიწყებოდა და ეს პროექტი არის ძალიან დიდი დასაწყისი აიმ სერიოზული მასშტაბური პროექტისა, რომელზეც ქალბატონი ნინო ისაუბრებს და მეც ალბათ რაღაცა პატარა წვილს მან შევიტანო, რომ ქართული საქმე ერთობლივად ვაკეთოთ. ნინო, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ნამდვილად გუში ამაყად ვიდექი, რომ საქართველო იყო წარმოჩენილი, მათ შორის რომ თქვათ არა მარტო ჩვენთვის კეთდება, არამედ ჩვენი მოძმეერისთვისაც, უკრაინელების ხარდასაჭერად, ვისაც რეალურად გაცილებით უფრო დიდი გამოცდილება აქვს ფერმერობის მიმართულებით ვიდრე ჩვენ და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც ბენეფიტი იქნება ამ ადამიანების გამოყენება და რა თქმა უნდა მათი მხარდაჭერაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც საქართველოდან შრომელი ძალა გადის ქვეყნიდან და დამერწმუნეთ რომ ვეძებთ, თქვათ როგორც მე ფერმერი მენეჯერი მოდი, ესე ვთქვათ, რომ ძალიან ჭირს. აგრეთვე ნინოსაც საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს და როდესაც ამ დროს თუ დაგვეხმარებიან, აგრეთვე ძალიან ძალიან კარგი, გარდა ფინანსებისა, ადამიანური რესურსის პრობლემა აქვს ნინო, ძალიან სერიოზული და ბევრი პრობლემით დაიწყო, ესე რომ ვთქვათ, ივამ საუბარი, თუმცა თქვენი კომპანია, რომელიც ემსახურება აი ამ სექტორს და საკმაოდ მყარად ხართ და გუშინდელმა ხელმოწერამაც ეს დაადასტურა, როგორ ეხმარებით თქვენ სექტორს, რა სჭირდება დღეს სოფლის მეურნეობის განვითარებას უფრო მეტად, რაში ხედავთ თქვენ იმ გზას, საიტად საქართველო ამ მიმართულებით უნდა წავიდეს? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, დილამშვიდობის სრულიად საქართველოს და რასაკვირველია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო გუშინდელი ღონისძიება, არა მარტო იმიტომ, რომ ეს მხარდაჭერა უკრაინელ კომპანიებს, მცირე და საშუალო ბიზნესებს ეძლევათ ამ ეტაპზე, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ DFC და გაზელი უკვე საქართველოში წლების მანძილზე საქმიანობენ და ძალიან დიდი ინვესტიციები ხორციელდება
cartueli, mcire de sașolo business a bistuisat. Tumca gușindel magonis de bambuciu, narom, zalian bevr ucrainel partnereps, șemul actutavi anti-business i sa cartueloși, am om zalian vicitrom da azia na escola perida, a sa ertașori sa companie bi americe s-a hardacera, se vei sa cartuelos s-a hardacera, da esetis finansuri institute bi s-a hardacera, matui zalian nișnolovania, rom mat daic oni se vei sa kmianuba, ucle sa cartuelos teritoria zerați. Mă imaginez că ruchenii economici sunt susținuți de Italia, care e knebanul, mat sa cartolo miacinat stabil, urdam șuit, carg, caremot, da, ai es gamut stile, bat rat mat ucue, bevrat meti gamut stile, bat ucue, dre chengu, au susținut de scos pe roe, și chengu, ce guet le barom, ca viziarot. Tunda cigive s-a mușau adgile bicei knebam, companie bi sa cartolo și șemuslut. Rache, heba, soplis meurne obas. Rogorci vam mogvaxsenat, ძალიან ბევრი პრობლემაა და მე მინდა დღესდღეობით კი ვამბობთ რომ ჩვენ ვართ ერთადერთი ბაზარზე და ესეც არის, მაგრამ მე მინდა რომ ჩემი კომპანია გახდეს სხვებისთვის მაგალითი და ბევრი ესეთი ლოჯისტიკური ცენტრი შეიქმნას, რადგან ივამ როგორც მოახსენა, ჩვენ მხოლოდ 10% შეგვიძლია მხოლოდ ავითვისოთ აი ამ ბაზრის, რადგან ძალიან დიდი მოთხოვნა არის სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, არა მარტო შიდა ბაზარზე, არამედ ექსპორტზე გატანის. Aha, პირადად ჩართული ვარ მე გლეხებთან, იქიდან გამომდინარე, რომ გლეხებს ძალიან ქაოსურად მოყავთ პროდუქცია, იქიდან გამომდინარე, რომ არ გვაქვს სტატისტიკური ინფორმაცია, თუნდაც შიდა მოხმარებაზე, თუნდაც რომელ გლეხს რა პროდუქციები მოყავს. ჩემი კომპანია ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიებს, რომლებსაც საქართველოში თესლები შემოაქვთ და ჩითილები, რომ თუნდაც მათი დახმარებით გაყიდვების საფუძველზე ჩვენ ვიცოდეთ თუ რა პროდუქტი, რა რაოდენობით თესლიდან გამომდინარე, ჩვენ ვარაუდობთ უკვე რამდენ ჰექტარზეა ეს დათესილი და იქიდან გამომდინარე ვიცით თუ რა პროდუქცია იქნება ჭარბად, რა პროდუქცია იქნება, რომ სწორად მივაწოდოთ გლეხებს ეს ინფორმაცია, რომ Tot ჭარბი პროდუქცია, როდესაც არის ძალიან ბევრი, მათ შორის მე აღარ იყიდება, ვეღარ იყიდება, იყრება. Და პროდუქტიც მალფუჭებადია. Და პროდუქტი ჩვენი ძალიან მალფუჭებადია და აქედან გამომდინარე, აი სწორი კოორდინირება არის და დღესდღეობით ჩვენ უფრო მეტად აი ამ კოორდინირებაში ვართ ჩართულები, რომ მოიყვანონ ხარისხიანი პროდუქცია და არ იყვნენ ორიენტირებულები მხოლოდ რაოდენობაზე. Da, ravici, ai ivas dahmarebit, imtoro zalian guerci guidgas, aramarto rogorc fermeri, aramed rogorc asociacijis, prezidenti da distribucijis asociacijas, tam čidrot tanam šromlopt, imtoro čuen pirveli hilbostanis logistikuri kompanija vart, eseti vinc fermereptan tanam šromlopt, da, ai zalian bevr sa intereso projektepsac, da gitep talbat moma valši. Ak, mdišna lova ni da, rici, zazemi na pide, urodreba ga omohlo, kod garda, a imisaro, rikšen tkoš kaoturat mohautes producția arteba producției țorat și nahoanu, cu temperaturul regimis dat sau cu ați adrați. Chitri, pomidori, stapilo, bulgarul, ce ca e tatăl și inaheba, nu e tenia, nu bă, sau unde, anu. E zalian seriozul, an, ce e problema, svați de bit management, este toal sazris. USA, sacma od beuridah mare bag, ați muli, magram, vitodiru, achidan, sacma od procentul ăla didi, albat, permușa 8, satana, dar mușa 8, covelul, satana, doda. Picro pro Nino Sore Dari Sahe da Chuentui Sia Mapero sa finanțo institute bilogoritari USAID da Gazeli, Gushin da Inahesro iz investire baromelica cu Sakartvelo și Ganhorțele Bulearis, Sori investiția, Sori Mimartule Bicavida da Valde Buleva, Romelica cu Sahe Buli Compania Fruit Logistics, Asi procente, Sora da Sruleb da Sore de Saris Rom Zardiaris da finanțe bagaizer de barat, ma unde da Gushin Ahsena, Ninom da Akas Dauzenro, regiune bis, maștabit, ratma, da, Gaupartov de bis, sau da, sau region și igeg me baramodeni, me logisticuri, habis gasna, sad gaz, adgilobri, pe permere, bis gar, muhteva producții, zmiheba, da, haris heba, da, șemte gucue, tvili și ceamotane, sad gaz, muhteva, nu, tvili și harato, ger, orientir, sad gaz, tvili zero, mai ins, celuri, supermarketebi, da, hipermarketebi, nu, 80%, vitrodi, tau mohreliari, tvili și da,
ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც, რომ თბილისში მოხდეს სწორად ამ პროდუქციის მიწოდება, განაწილება, სწორად მოხდეს ტემპერატურული რეჟიმის დაცვა, რა თქმა უნდა ეტიკეტირება, რა თქმა უნდა ხარისხის შენარჩუნება, ნუ აი როგორ გითხრათ, არის აი უნიკალურად არის ყველაფერი გაკეთებული ევროპული სტანდარტებით აბსოლუტურად, რომ შეხვალ ნუ წარმოუდგენელია, რომ დღეს თუ შეიძლება ესეთი მაღალი დონის საწყობი სადმე იყოს და დამერწმუნეთ, რომ გუშინ ესეთი მაღალი რანგის ადამიანები ესწრებოდნენ ამ შეხვედრას, რომ ეს რო ესე არ ყოფილიყო ნინოს დამსახურებით, იქ ნამდვილად არ მივიდოდნენ და ჩვენთვის სიამაყეა, რომ ესეთი მაგალითი არსებობს და აგრეთვე ამის ფონზე უკრაინელ ხალხსაც მოუწოდებენ, რომ გადმოვიდნენ და საკთავიანთი საქმე აკეთონ. თუ არ იარსებებს ფრუტ ლოგისტიკი და ბევრი ფრუტ ლოგისტიკი არ იქნება, ფერმერები საქართველოში უბრალოდ ვერ იქნებიან, მხოლოდ ორიენტირებული იქნებიან ექსპორტზე. სამწუხაროდ საექსპორტო ბაზარი 90% არის რუსეთზე დამოკიდებული, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს. Ну, ჩვენ რო ევროპისკენ გზა გაგვეხსნას, ძალიან ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი, მათ შორის სტანდარტიზაცია, რომ შესაბამის სტანდარტებით მოიყვანონ და Global Gap-ი ალბათ საქართველოს შეიძლება 2-3% კონდეს წარმოდგენა, რომ კონდეთ აღებული, ისიც თუ არის და შესაბამისად ევროპულ ბაზარზე რომ ფეხი მოიკიდო, ჩვენ ამაზე სერიოზული სამუშაო გვაქვს და ნუ გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ლოგისტიკური პრობლემებიც მოდი ვიყო დღეა. კი, მან შეფუთვები აქ ანუ ევროსტანდარტს რომ დააკმაყოფილო, ჯერ უნდა შეიქმნას ეს ევროსტანდარტის სხვა წარმოები, რაც წარმოებები, რაც ამ ლოჯისტიკას დააკმაყოფილებს. ეს არის შეფუთვის, ეს არის ყუთის დღესდღეობით ჩვენ ყველაფერი სამწუხაროდ შემოგვაქვს. იგივე შეფუთვის მასალები იქნება თუ იგივე დასაფასოებელი კონტეინერები, სამწუხაროდ ყველაფერი შემოგვაქვს უცხოეთიდან და აი ამას დრო უნდა და აქედან გამომდინარე, რადგან ივასქმის არ იყოს ჩვენი ორიენტაცია დღესდღეობით რუსეთთან არის. Ну მე ვიტყოდი, რომ დიდი მადლობა მართლა დღევანდელ მთავრობას, რომ გვიქმნიან აი ამ სტაბილურ სიტუაციას, სტაბილურ ვითარებას, რომ ფერმერებს შეუძლიათ დღეს იმპორტზეც, ექსპორტზეც გაიტანონ თავიანთი პროდუქცია, თუნდაც ახლო ქვეყნებში. ეს არის აზერბაიჯანში ძალიან დიდი რაოდენობით გადის, რუსეთში ძალიან დიდი რაოდენობით გადის, ძალიან მცირე რაოდენობით, მაგრამ ევროპაშიც უკვე გადის რაღაც სახეობები, რითიც ძალიან ვამაყობ. სინგაპური, დუბაი, ანუ ჩვენ პირადად ჩვენ ვაგზავნით სინგაპურში, მაგრამ ეს არ არის ძალიან დიდი პროცენტულად, ამას დრო ჭირდება, მაგრამ ალბათ მე მჯერა რომ დადგება ეს დროც და არც თუ ისე შორმომავალში ივარო, მოვძლიერდებით ფერმერებთანაც ძალიან ბევრს ვიმუშავებთ, მათაც ვასწავლით ხარისხიანი პროდუქციის მოყვანას, იმიტომ რომ სოფლიოში არის ძალიან დიდი მოთხოვნა ხარისხიან პროდუქციაზე. ქართული პროდუქტი ყოველთვის ფასობდა თავისი ხარისხიანი მაჩვენებლებით და მე ძალიან წმება გული, რომ ჩვენ ხარისხს ვაფუჭებთ და ორიენტირებულები ვხდებით რაოდენობაზე. და შესაძლოა ამდენ პრობლემაზე ვსაუბრობთ სექტორში, რომელიც არსებობს, ხო? რამდენად სათანადოდ არის ჩართული მთავრობის რიგი უწყებები, ან ხომ არ სჭირდება თვითონ სექტორს მეტი ფინანსური მხარდაჭერა სახელმწიფოსგან და არა მხოლოდ კერძო სექტორისგან? ეცით რა არის, მე ხანდახან მითქვამს, რომ ყველაფერი მაინც კერძო სექტორის გასაკეთებელია, მაგრამ მთავრობამაც უნდა ხელი შეგვიწყოს. Ну ჩვენ იმდენად ორიენტირებულები ვიყავით ჯერ მხოლოდ შიდა კომპანიის ფეხზე დაყენებაზე და უფრო სტატისტიკის შექმნაზე, უფრო ფერმერების პრობლემებზე, ჩვენ არ ვაწარმოებდით, ნაკლებად ვიყავით ჩართულები სამთავრობო უწყებებთან, რაღაც ინფორმაციის გაცვლასთან, გამოცვლასთან და მე ვფიქრობ, ეხა ჩვენი კომპანია მზად არის უკვე და იმდენად ბევრი ინფორმაცია გაგვაჩნია, რომ ალბათ მთავრობა შევიტანთ უკვე სხვადასხვა კომიტეტებში ჩვენ რჩევებს, ჩვენ ხედვებს და მე ვფიქრობ, ერთობლივი ძალებით ამას ვერც მხოლოდ ბიზნესი ვერ გააკეთებს, ვერც მთავრობა მარტო ვერ გააკეთებს. ეს ორივე უწყების ერთობლივად გასაკეთებელია. მაგრამ და კი აღნიშნავ ცოტა, ხა მთავრობის ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, როგორ არ არის, ეხა წლები არის, მთავრობა ძალიან აქტიურად არის ჩართული, მაგრამ ხოლო დახმარება არის წყალში გადაყრილი ფული, თუ სწორი მიმართულებით არ წავიდა და სწორი მენეჯმენტი არ გაკეთდა და სწორად არ მიმართეს ის დახმარება, იმიტომ რომ მე პირადად მაგალითად ვისარგებლე სოფლის მეურნეობის არდას ხარდაჭერით, იგივე ტექნიკა შევიძინე, ტექნიკაზე მისამელები, თქვა რაც ერთწლოვან კულტურას ჭირდება და აგრეთვე ახალი პროექტის ფარგლებში აგერ ლაგოდეხში ვაკეთებ ლოგისტიკურ ცენტრს, ანუ იგივე კრედიტის მათი დახმარებით, რომ არა, ნუ ნამდვილად ეს ვერ გაკეთებოდა. არის რა თქმა უნდა ეს პროგრამები, რა თქმა უნდა მადლობა ხარდაჭერისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ ეს ფერმერმა ვერ გაიაზრა და სწორად არ დაამენეჯმენტა და
ეს სესხის სწორი მიმართულებით არ წაიყვანან, სწორი პროდუქტი არ მოიყვანან, თავისთავად შემდეგ უარესი არის და ისევ ჩვენ კისერზე გადადის, ბიზნესის კისერზე გადადის და ეს უფრო სერიოზულ პრობლემებს შეგვიქმნის. ამიტომ მე ვფიქრობ, გაცილებით უფრო მეტი თვითმართველობებს აქვთ სამუშაო, რომ თვითმართველობებში მაგალითად ძალიან გაგვიჭირდა მოძიება ინფორმაციის, რომ თქვათ, ვის რა პროდუქტი მოყავს, რა რაოდენობით მოყავს, რომ თქვათ, იმ ადამიანებთან მივიდეთ იგივე ჩვენ და ნინო საერთო პროექტი არის. რეალურად ყველაზე დიდი პრობლემა არის, რომ სექტორში არ არის დათვლილი, არ არის სტატისტიკა. ხო, ანუ რეგიონებში ესე რომ მიხვიდე და თქვათ, წავედით გურჯაანში, ლაგოდეხში, თელავში, რა მოდის, რა რაოდენობით მოდის, როდის მოდის და ვის მოყავს, ანუ კლასიფიცირება არ ხდება. ხა მე რო დღეს თავრობაში ვიყო აუცილებლად ყველა რეგიონში მოვიწოდე კონსულტანტებს, ჩემთვის სამაგალით უკვე ყანა არის, მაგალითად ჰოლანდია, რომელიც წყალზე დგას და ნომერ პირველი არის სოფლიოში, არიან კონსულტანტები, რომელიც თვითონ აი რეგიონს რომ მიამაგრო უბრალოდ კონსულტაცია გაუწიოს ადგილობრივ ფერმერებს, დამერწმუნეთ, რომ გაცილებით უფრო წინ წავალთ და სწრაფად წავალთ, ვიდრე ის, რაც დღეს უბრალოდ ქაოტურად ხდება. და ამ ქაოტურ სიტუაციაში დამერწმუნეთ, რომ აი გმირულ ნაბეჯებს გავს, ნინო, პირდაპირ მნიშვნელობით, რომ რიგ შემთხვევაში ფასზე არც არის ლაპარაკი, შეიძლება მის მიერ ნაყიდი პროდუქცია მისთვის ზარალი იყოს, ფრუტ ლოგისტიკისთვის, მაგრამ ფერმერებს დახმარებას უწევს, რომ ის, ვთქვათ, იმპულსი, რომელიც აქვთ, ის მონდომება არ ჩაქრეს. და ნუ სამწუხაროდ ისიც არის, რომ როცა პროდუქციას იბარებენ, საკმაოდ ბევრი არის დაზიანებული, საკმაოდ ბევრი აქვს დანაკარგი და შესაბამისად არ არის ეს მომგებიანი. და აი სწორედ აქ გვინდა რომ გავიშალოთ, რომ რეგიონული ჰაბი არსებობდეს, ცენტრები არსებობდეს ბოდიშით, სადაც მოხდება პროდუქციის მიღება, დახარისხება და შემდეგ უკვე მოწოდება თბილისის ცენტრში. და აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ გადამამუშავებელ საწარმოზეთ მუშაობს, ხალბატონ ნინო, რაც ძალიან მაგარია, რომ ფაქტიურად დანაკარგი უკვე აღარ იქნება და მოხდება ამ ყველაფრის გადამ სხვადასხვა იერსახე შეიცვლის, ხილფაფები იქნება ეს თუ ასე შემდეგ, ანუ მიმართულებას აძლევს ქალბატონი ნინო, ანუ აქტიურად არის ჩართული. სამაგალითო ესე იგი ყველაზე მნიშვნელოვანს დავამატებდი ივა, რომ ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ანუ პროფესიული კადრის პრობლემა ძალიან დიდი გვაქვს და როდესაც აი ეს ჯაჭვი გვინდა გავაფართოვოთ, გეგმები გვაქვს ძალიან დიდი, მხარდაჭერა გვაქვს, სპონსორები გვყავს, დაფინანსება გვაქვს, სულ მივდივართ იმ პრობლემამდე, არა მარტო ჩემი კომპანია, არამედ საპარტნიორო კომპანიებში, რომ კადრების დეფიციტი გვაქვს და მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ამ ეტაპზე ჩვენივე აგრო ტრეინინგ ცენტრი გვინდა გავხსნათ, სადაც არა მარტო თეორია, არამედ თეორია და პრაქტიკა იქნება შერწყმული და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ სფეროთი დაინტერესდება, ჩვენვე ვიღებთ 100%-იან გარანტიას, რომ მათ დავასაქმებთ, იმიტომ რომ ყველა ეს სამაცივრე მეურნეობები გასაცოცხლებელია, ძალიან ბევრი რამ საქმეა გასაკეთებელი და ჩვენ თუ კადრის გამოზრდა არ დავიწყეთ ამ სფეროში, ძალიან დიდი დეფიციტი გვაქვს და ფიქრობთ, აი ერთობლივად ამ პროექტსაც ძალიან მალე წარმოგიდგენთ. აი ძალიან სწრაფად. როცა საქმე ლაგოდეხიდან მოდის. ხან ამის გამოცდილება. კი, ლაგოდეხში ყველაზე საყვარელი მხარე. აქვს ჩვენ ასოციაციას, იმიტომ რომ 3 წელი არის თითქმის ჩართული ვართ პროექტში დისტრიბუცია სავაჭრო ობიექტებში. უბრალოდ ჩემ და სამწუხაროდ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან ცოტა ამ სურველი, ვინც ისწავლის, მიუხედავად იმისა, რომ ვინც ეს კურსი დაამთავრა, ნუ 100%, ვისაც სურველი ჰქონდა დავასაქმეთ. დასაქმების პრობლემა არ არის დღეს. სურველი, ანუ თუ ჩვენ შეგვიძლია, რომ ჯგუფი შედგება 20 მსმენელისგან, მაგალითად დღეს ყავს 10. ეს არის კატასტროფა. ნუ ამ შემთხვევაში არის ვაკანსიები, მაგრამ არ არიან კადრები. კადრების დეფიციტი არის, აი სრული კატასტროფა არის. ანუ სხვა სიტუაცია უბრალოდ ვერ ხმარობ. ძალიან გვიჭირს, ამიტომ იგივე მიწოდების ჯაჭვში ცირ შემთხვევაში შეიძლება შეიქმნას პრობლემა, ამიტომ ფიზიკურად არის ადამიანი, ვინც პროდუქციას მიუტანს და ნუ ასე შემდეგ. სამწუხაროდ, ნუ ხა არის ეს რეალობა. მაგრამ მაინც იმედიანად დავამტკიცებ, რომ ოპტიმიზმი კომპანიები, როგორცაც ნინო ხელმძღვანელობს, რომელიც ასე წარმატებით ფუნქციონირებს სექტორში. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისათვის. ივა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის პრეზიდენტი და ნინო კაპანეძე, ფრუტ ლოგისტიკის დამფუძნებელი იყვნენ ჩვენთან ერთად.